აქო ადგილოა. ეს პერსპექტივაში 2020 წელს გაფართოების რეალურ შანსს ხედავენ, იმიტომ რომ როგორც მაკრონი ამბობს, დღეს ამ 27 წევრშიც კი არ არის ის სინქრონიზაცია, რომელიც მოითხოვება ამ მეტად მნიშვნელოვანი პოლიტიკური გაერთიანებისაგან და უამრავი მაგალითი ამისი დავინახეთ. რასაკვირველია, იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენ რაღაც ვალდებულებებზე ვარი უნდა ვთქვათ, პირიქით ასოცირების ხელშეკრულება არსებობს და არსებობს ზედმიწევნით შესრულებული რეკომენდაციები. გარკვეულ თემებზე შეიძლება კიდევ გავავრცელოთ დისკუსიები, მაგრამ ფაქტია, რომ ჩვენ ყარად ვდგევართ ამ პოზიციაზე. ევროკავშირი ასე ხედავს ამ სიტუაციას და რა შეეხება შარმშეს, იგი აღმასრულებელი სტრუქტურის ხელმძღვანელია, როგორც ჩანს, ევროკავშირის შირის წევრ ქვეყნებში არსებობს ამ თემასთან დაკავშირებით გარკვეული ასთა სხვადასხვაობა და არ არსებობს კონსენსუსი, ვინაიდან ათეული წლებია კანდიდატის სტატუსით იმყოფებიან მოლოდინის რეჟიმში გარკვეული ქვეყნები, მათ შორის ყველაზე დიდი ხანი თურქეთი და ყველა დამარჩენი სხვა. ამავე თემა რა გეჩქარება. არ ბატონ. იცით რა, ნიკა გვარამია სხვაზე უფრო მეტად არის ამ საკითხებში ჩახედული, ან უფრო საღად მსჯელობს, ვინაიდან მან პირველმა დაინახა ის, რომ ამ თემით მანიპულირება არის უაზრო და უადგილო, ვინაიდან როდესაც კამათში შედიხარ, ეკუთნის თუ არ ეკუთნის, არის თუ არა ევროპული პოზიცია საქართველოს ერთ-ერთი კარგსაზღვრელი მთავარი საგარეო კურსისა, რასაკვირველი აქ ოპოზიცია წაგებულია ყოველთვის. აქედან გამომდინარე მარტივ ფორმულირებას თავაზობს ნიკა გვარამია თავის მომხრეებს, თავის ლიდერია იგი ერთ-ერთი რადიკალური ოპოზიციისა, რომ იარონ ერთი გზით, პრიმიტიული ფორმულით, საქართველომ არ უნდა მიიღოს კანდიდატის სტატუსი და ხალხის აღქმაში კანდიდატის სტატუსის არ მიღება უნდა დაუკავშირდეს ხელისუფლებას. ეს არის მისი ფორმულა. რაც შეეხება იმას, რომ გულუბრყვილოა და გარკვეულწილად მავნებლურიც არის იმაზე საუბარი, რომ ხალხი იმსახურებს და მთავრობა არ იმსახურებს, აქ ნიკა გვარამია ცდება თავის შეფასებაში. ადამიანები თავის მავნებლობას უალირებენ ამ შემთხვევაში. მავნებლობის დასაფარათუნდათ ეს განცხადებები, რომ ერთი მხრივ თუ მიიღო საქართველოს კანდიდატის სტატუსი, ეთქვიან, რომ მათი ძალისხმევით არის ეს გაკეთებული და მეორე გონიათ, რომ ვერავინ ვერ დააბრალებს, ვერავინ ვერ ხედავს თუ რა ინტენსიურად და გააფთრებულად იბრძვიან იმისათვის, რომ საქართველოს სტატუსი არ მიიღოს და გამოდიან ვითომ და ამ სტატუსის მიღების მხარდამჭერი, რომელიც თურმე ხალხს ეკუთვნის და მთავრობას არა და არა და ხალხი ირჩევს მთავრობას. ეს ფორმულაც ნიკა გვარამიასთვის საკმაოდ კარგად არის ცნობილი. ასე რომ ამ დემაგოგიის წინააღმდეგ ნიკა გვარამიას გამოსვლა რასაკვირველია, იმას არ ნიშნავს, რომ მან უფრო სიღრმისეულად გაანალიზა სიტუაცია. ეს იმას ნიშნავს, სიღრმისეულად გაანალიზა ის აუცილებლობა, რომ საქართველოს ეს სტატუსი მისი უსაფრთხოებისათვისაც ჭირდება. ასე რომ სტატუსი აუცილებლად იქნება, რასაკვირველია, გაცილებით უფრო მძლავრ პოზიციაზე დგას საქართველო. ვერავინ, ვერც ერთმა კომისიამ, საერთაშორისო კომისიამ, ვერანაირად ვერაფერი ვერ დაადასტურა ის, რომ არსებობს რაღაცა რუსეთისათვის ხელშეწყობის რაღაც მექანიზმი, ეგერთი, და მეორე, არანაირი საფუძველი არ აქვს იმას, რომ საქართველომ რუსეთთან ის ურთიერთობა აწყო, რომელიც ხელს უშლის მას ევროპულ გზაზე. ეს არის დემაგოგია, ეს არის თავსმოხვეული საინფორმაციო შეტევა საზოგადოების ცნობიერებაზე, რომ როგორმე ხალხი დაარწმუნონ, რომ რევოლუცია არის აუცილებელი.
რევოლუციის საოცილებლობა განპირობებული არ რადიკალურ ოპოზიციაში, იმით რომ არჩევნებში პერსპექტივა არ გააჩნიათ. ერთადერთი ფორმულა, რომელსაც ნიკა გვარამია გვთავაზობს, ეს არის ყველასთვის გასაგები. საქართველოს ხელისუფლებას უნდა დაბრალდეს ის, რომ სტატუსს ვერ მიიღებს. ანუ ყველა უნდა იმუშაოს იმისათვის, რომ საქართველოს სტატუსი ვერ მიიღოს. ეს არის მთავარი ამოცანა. თუ რატომ, რისთვის, არის თუ არა აქ რუსეთის თემა, მაშინ როდესაც რეალობაში ჩანს, რომ არაფერი ამდაგვარი არ არსებობს, რომ რუსეთისთვის ხელშეწყობის რაიმე რეჟიმია. ან შავი ხვრელები, ყველა მიხვდა, რომ შავი ხვრელი სულ სხვაგან უნდა ეძებოს და არა იმ ვითარებაში, რომელიც დღეს საქართველოში არსებობს. იგივე ვთქვი. მაინც რა? სხვადასხვა რა? აი რა ვერა კონკრეტულად. რას ნიშნავს, რომ ოპოზიცია არის ასე სკეპტიკურად განწყობილი და ამობენ ივანიშვილის პირობებში არაფერი არ. ოპოზიცია არ არის სკეპტიკურად განწყობილი, ოპოზიცია არის მავნებლურად განწყობილი. და ოპოზიცია არის განწყობილი იმისათვის, რომ რეგორმე რევოლუციური გარემო შეიქმნას. და ვერანაირ არგუმენტს ვერ ასახელებენ ნებისმიერი ტრიბუნიდან ნებისმიერი ოპოზიციონერის გამოსვლა შეიძლება შეფასდეს როგორც დემაგოგია. ერთი რომ აი თუ რაღაცა ირღვევა ევროპისაკენ მიმავალ გზაზე საქართველოს ხელისუფლება რაღაცა საშავებს. ჩამოვიდა ანტი ეს ჩამოვიდა სანქციების შეფასების კომიტეტი ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის შესაბამისი ძალიან სერიოზული და მაღალი დონის სტრუქტურა. ვერანაირი კავშირი იმასთან დაკავშირებით, რომ რუსეთს რაიმე ხელშეწყობა გააჩნია იმ რეჟიმთან, იმ სასაზღვრო გამშვებ რეჟიმთან, რომელიც საქართველოში არსებობს, ვერ დაადგინეს. არ არსებობს ასეთი, ეგეც ძალიან პოზიტიური იყო გამოხმაურებები. მეორე იყო სახელმწიფო დეპარტამენტის მოხსენება იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველო, როგორც ეს შუა დერეფანი არის საგანგებო მნიშვნელობის აღმოსავლეთისა და დასავლეთის კავშირებისათვის. ანუ პოზიტივი რეალობა რაც არის გაცილებით უფრო მძლავრია, ვიდრე ის დემაგოგია, რასაც ნაცმოძრაობა ან სხვა რადიკალური წარმომადგენლები გვთავაზობენ თავის განცხადებებში. აქედან გამომდინარე, ნიკა გვარამიამ გაანალიზა სიტუაცია, ეტყობა, ანუ ინტელექტუალურად სხვას გარკვეულ წილად უსწრებს, ყოველ შემთხვევაში თვითონ ასეთვლის და შეთავაზა ყველას მოკლე ფორმულა. ყველა, ვინც არ გამოხვალთ, რომელ ფორმატში არ უნდა იყოს, რომელ ტრიბუნასთან თქვით, რომ საქართველოს უშლის ევროინტეგრაციის გზაზე ქართული ოცნების ხელისუფლება. ამის ზიქით, რაიმე არგუმენტები, რაიმე თემებთან დაკავშირებით, მსჯელობა აბსოლუტურად ზედმეტად მიაჩნია, ვინაიდან მანვე თქვა, მანვე შემოგთავაზა აღქმების კონცეფცია. კონცეფცია, რომელიც გულისხმობს აღქმების დანერგვას პროპაგანდის მეშვეობით ყოველგვარი ანალიზის გარეშე. აი ამ ვითარებას, უკაცრავად, ყველაფერი ვერ მოხდება კომენტარებში, ამ ვითარებას კონკრეტულად ეწინააღმდეგება აი ამ პათოს, რომელსაც ნაცმოძრაობა განსაკუთრებით გამოხატავს, მათი საქციელი, რომელიც ყველა ეტაპზე 2004 წლიდან მოყოლებული იყო ხელშემწყობი რუსეთის ინტერესების გატარებისათვის საქართველოში და სამხრეთ კავკასიაში. აი ეს არის რეალობა, ამის მაგალითი ბევრი არსებობს. როცა საპირისპირო მაგალითი ვერ მოყავს, უნდა გადახვიდე დემაგოგიაზე. ამ დემაგოგიისაკენ მოუწოდებს თავის განცხადებებში ნიკა გვარამია ოპოზიციას.